მოგესალმებით, მე ვარ რამინ მაჭარაშვილი და ვმუშაობ შეზღუდული შესაძლებლობის პირთა უფლებების დასაცავად. ვარ სამოქალაქო აქტივისტი და დღეს არსებული სიტუაციიდან გამომდინარე გადავწყვიტე სინოფარმის ვაქცინით დავცვლილიყავდი, რადგან ვთვლი, რომ კოვიდ პანდემია ყველასთვის საშიშია და მნიშვნელობა არ აქვს საზოგადოების რომელ ჯგუფს მიეკუთვნები. კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში ბავშვთა ცერებრული დამბლის დროს არანაირი პრობლემას არ წარმოადგენდა სპეციალისტების განმარტებით სინოფარმის ვაქცინის გამოყენება. შესაბამისად მეც ავიცერი და დღემდე არანაირი გვერდითი მოვლენები არ ჰქონია. არც ის გვერდითი მოვლენები არ ჰქონია, რაზეც მესაუბრენ სპეციალისტები, მაგალითად ვთქვათ, შესაძლებელი იყო ვთქვათ დაღლილობა მეგზნო ან შეიძლება ოდნავი ტემპერატურის მომატება მქონოდა, თუმცა აღნიშნულ ჩემ შემთხვევაში ადგილი არ ჰქონია და სრულიად უმტკივნეულად გადავიტანე ვაქცინაციის პროცესი. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებით შუშუმუპირები არიან რისკ ჯგუფში და პირველ რიგში მათზე უნდა მომხდარიყო, ასე ვთქვათ, ვაქცინაციის პროცესის სრულყოფილი წარმართვა. არ არის ადაპტირებული ბევრი ვაქცინაციის ცენტრი და შუშუმუპირი რომ მივიდეს, თუნდაც ეტლით მოსარგებლე ამ შემთხვევაში გაუჭირება და მოუკიდებლად ვაქცინაციის პროცესის სრულყოფილი ჩართვა. მხოლოდ რეკომენდაციები და აქეთკენ სიტყვიერი მოწოდებები არ არის ეფექტიანი და შედეგს არ იძლევა, ამიტომ ვთვლი, რომ სახელმწიფომ უფრო უნდა გაამკაცროს, ასე ვთქვათ, ამ კუთხით ზომები და მათ შორის საზედამხედველი ორგანოები უნდა გააქტიურდნენ და დანიშნულების ჩამოწერა საზოგადოების ისე ჯგუფებზე, რომლებიც არ მიეკუთვნებიან სოციალურ დაუცველებს, არ იყო გამართლებული და გონივრული. საზოგადოება პირბადეს აღარ ატარებს ისე ხშირად, როგორც საწყის ეტაპზე და კოვიდ, ასე ვთქვათ, შემთხვევებმაც მოიმატა მკვეთრად. სოციალურ ქსელებში ხშირად ვრცელდება გადაუმოწმებელი ინფორმაციები, ვთქვათ, ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით, ვაქცინის მავნებლობაზე და ასე შემდეგ და მოუწოდებ საზოგადოებას, რომ ეს ინფორმაცია არ მიიღონ გადაუმოწმებლად და მსგავსი სახის ინფორმაციები გადაამოწმო სახელმწიფოს ოფიციალური ორგანოების ვებგვერდებზე, რომლებიც დეტალურად ასახავს ვაქცინაციის, ასე ვთქვათ, დადებით მხარეებს. არის გვერდით მოვლენებზე საუბარი და არის ოფიციალური დოკუმენტები დამოწმებული ინფორმაცია, რომელიც არის მართლაც სანდო და დეტალური ინფორმაციას აწვდის საზოგადოებას და ამიტომ მოგიწოდებთ, რომ სანამ გადაწყვიტავთ ვაქცინის, ასე ვთქვათ, მავნებლობის დაჯერებას, გთხოვთ, გადაამოწმოთ ეს ინფორმაცია ოფიციალურ ვებგვერდებზე.